როგორმე ძინება? გაარჯოთ, მეგობრებო, მე ვარ ზალწერეთელი და თქვენ უყურებთ ზაალეთს. ხედავთ ალბათ ჯერ კიდე არ გათენებულა და კვლავ გარეთ ვარ გამოგდებული. წინა კვირის მაგვარა. კაი, მოიც გამოფხიზდები და ახლიდან ჩავერთვე. ცოტა გამოფხიზდი და თავი ამოვყავი გუდაურში, ახალ გუდაურში. ისევ როგორც წინა კვირას, ამ კვირასაც ჩამოვედი, ცოტა თოვლი კიდე შემოგრჩა და გვინდა რომ მაქსიმალურად გავწორთ, იმიტომ რომ პროგნოზს რო ვუყურებთ, კაი ხანი კიდე არ მოვა თოვლი. დღევანდელი დღე ალბათ გვექნება, ალბათ რა, სკიტურ გასვლა გვექნება კვლავ, იმიტომ რომ საბაგიროები მაინც არ არის ჩართული. Да, я вообще он готов. Ну что, хорошо. Спасибо. Давай, пока. ჩამოვედით რა, ამოვგორდით დედაენის მისადგომებთან. ამ თაზე ისევ როგორც წინაულობში და მოგვიანებით ვისაუბრებ. წავიდა აბა. ქამუსი მალე ქამუსი გავაკრა. ბიჭო ბიჭო მაგრაცი ვარ ჩემ წინაზესთან შედარებით. უფრო მე მგონი. So, მე მგონი მზად ვარ. ამ ყველაფერს ავირებ. Да, მე ვიტან იქ საიდანაც უნდა დავიწყოთ სკიტორიცია. აი ეგაა ჩვენი სრიალი, მეტი არა. ეს ფილამურებს ხარს დავიდა და მივდივარ გზას მიუყვებ. ედავ ბიჭებს საიდანაც ვიწყებს სრიალს და ჩვენ დღევანდელი მიზანი არის აი იქ ეს ხელი დაკავებული მიგრე ნახევს დედაენის ქედზე შესვლა. დედაენა მდებარეობს აი ზუსტად ეს აბიდა რა, აი პირდაპირ ხედავთ წინა კვირას სადაც ვიყავით და ისევ ერთი წუთი დამაცადეთ. ვიცი რა. ან ხო ხედავენ რომ ვიღებ და კი არ გააჩერებ მანქანას, კი არ მაცდიან რომ გადავა. გავდივართ უსაფრთხოების პროცედურებს. ფეის კონტროლთან შეიძლება თუ უარია ჩემს. შეიძლება. ვიცი კამერაში ფეზე უარია მეგობარო. აა, კაი დაურეკავ. ეს იყო ვიპერ ჩეკი. ანუ ერთი ადამიანი დგას ვიპერით. სტინოლოგიისაც ანახი აქვს გეცოდინებად, გადაიყვანს ამ ვიპერს მიმღების პოზიციაში და ამოწმებს ჯგუფის წევრების ვიპერების სამუშაო კონდიციებს. წინა ვიდეოს მერე ბევრი თქვენგან მომწერა იმის შესახებ, რომ აუ შემდეგ ზერო წახვალ აუცილებლად მეც წამიყვანე და მეც უეჭველი წამოვალ, მაგრამ მომენატრა სრიალი და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ეგ ვერ მოხერხდება, იმიტომ რომ არასათანადოს კვალიფიკაცია მაქვს იმისათვის, რომ წავიყვანო ჯგუფი ჯერჯერობით. თუმცა ამ ყველაფერს მე ხავს სწავლობ, გავდივარ და იმედი მაქვს მომავალში ამ თხოვნას შეგისრულებთ. მაგამდე კიდე რისი გაკეთება შემიძლია, მაქსიმუმ არის ის, რომ დაგაკავშიროთ იმ ადამიანებთან, რომლებიც ამ ყველაფერს აკეთებენ, პროფესიონალები არიან, შესაბამისი კვალიფიკაცია აქვს და წაგიყვანენ ესე სკიტურზე სასრიაოდ. მოკლედ მიუახლოვდით ახლა ცოტა სახიფათო ფერდს. აი ამას ხედავთ ალბათ კლები რო ამოწეული და როგორც ხედავთ, ვიცავთ დისტანციას ერთმანეთისგან. ეგ აუცილებელია იმისათვის, რომ ფერდზე ზედმეტი დატვირთვა არ წამოვიდეს და შემთხვევით ზვავი არ გამოიწვიოთ. Safety first. ამას ამოსვლა არ ქენა, ამოფოფხდით.
ხელებით, ფეხებით, კვილებით, ყველაფრის დახმარებით ამოვედით. სლივს და ეხა რო კარგად მიხვდეთ როგორ აღმართზე ამოვედით, დროს გაუშვებ და დრონის კადრებს განახებთ. Zelet, მოძრაობა, იმიტომ რომ ძალიან შეგვსირდა. რა შეგვსირებოდა, ალბათ არც გავაგზელდა. ოჩო გზა საყოფაო. რა შეიძლება სეზონის არ გახსნას. პირადად ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ, მიმაჩნია მარაზმი. რატო მაგასაც გეტყვით? უამრავი პრევენციული საშუალებაა შესაძლებელი, რომ შემოიღონ და გააკონტროლონ ვირუსის გავრცელება. თან მითუმეტეს ღია სივრცე არის კურორტი, როგორც მოგეხსენებათ. თუ არ იცით, გეტყვით, რომ ღია სივრცეში ვსრიალებთ, დიახ. შესაძლებელი იყო თავისუფლად გონდოლები ჩაკეტილიყო, კი ბატონო, იმიტომ რომ დახურული სივრცეა და ღია საბაგიროებზე მარტივად რიგის კონტროლით გაგეხსნათ სეზონი. ეგ არის ჩემი პირადი აზრი. იმედია, მე მგონი ძალიან ბევრი დამეთანხმება. ამ ქმედებით აირიდებდით ძალიან დიდ პრობლემებს, მარტო თავი რო ყოველს თავი დავანებოთ, ადგილობრივები იქნებოდნენ დასაქმებულები და ეხლა რო სულ ყველა უმშევრად არის დარჩენილი და არიციან რაკთან, ეგრე არ იქნებოდა. პლუს აბონიმენტი გაიყიდებოდა, რაღაც თანხა შემოვიდოდა ამ კრიზისის ჯამს. რა ვიცი, მგონია რომ ყველაზე მარტივ გადაწყვეტილებებს იღებენ და საერთოდ არ აინტერესებთ საერთოდ არ აინტერესებთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც რეალურად წარადგება ზამთრის სეზონს და ზოგადად ტურისტს. ამოწები დავისვენებ ბიჭო, ჰაერზე რამდენი ხანი არ ყოფილი. როგორც მიხვდით ამოვედით. ამოვედით, აი დედაენის წვრვალი არ ჩანს. დამალულია. და ეხა ვფიქრობთ რა უკნათ. ორი ვარიანტი გვაქვს, ერთი აქედან დავეშვოთ დაბლა, მეორე აი ილიამ შემოგთავაზა პატარა კულუარიც არ არის რა, ჯუნიორ კულუარში რომ ავიდეთ და დავეშვოთ და მე მგონი ყველა თანხდებით იმაზე რომ ჯუნიორში ავალთ. ვინც არ უნდა იყო მერე დაგირეკავ. აი ილუასულია უკვე წვერზე, ხა მე ძალიან ცუდა გადამჩა. აქ შევიდეთ, გადავიხედოთ. აი შე უი. ოკეი, გადავედით წვერზე, ავიდეთ. ვაიცით. ვიზიაში მე დაჯდომილს მირჩევნი. მარა ხა. ჰუ. აი სა მეგობრებო, სკიტური. და ცოტათი ალპინიზმი. ალპინიზმი, ზალ, ალპინიზმი. ეხა მოკლედ დრონი რო ვაფრინე იქიდან პულტით ჩამოსვლა ძალიან სახიფათო იქნებოდა და შესაბამისად დაბლა ვინც გველოდებოდნენ დრონი იმათან ჩავაფრინე, პულტი ჯიბეში ჩავიდე. მიხოდებ თავის кейში. და ვემზადები ნელ-ნელა დაბლა ჩასასვლელად. აჰ, კიდე რისი თამინდა. აი ხა ხო უყურებთ ამ ვიდეოს. როჯერ არ დაგვიწყიას რეალი. Subscribe button. გამოიწერეთ არხი. სანამ დაიწყეს რეალი. მიდი, დრო გაქვთ. გაცდით ჯერ. ჯერ კარგად უნდა ჩავლაგდეთ. აი ძალიან განამართლა. თუ არ გინდათ ძმაო, არავინ არ გაძალებს, ო. ძალი. არ მასწავლებს და. ოკეი. ეს ჩავდოთ. სათვალე მომდი. ჩვენი ბაფი ჩამოვიციეთ, სხვა შეიძლება ძალიან კარგად ვიხმარე ან ამოსვლაზე. თმები დამიჭირა, ოფისი ეჩერა. კლავ მოწოდების სიმაღლეზეა ჩვენი აისკრიმის პირდფილა. ამოვიც.
მოვიციოთ. ეს კისერში რო არ ჩაგვე აროს თობლი, ესეც ჩვენი საათვალე. აუ, აფშე სხვა თემა არის ეს ფაისლინზაჩი. ანუ ისიც ფაია, პროსტა ეს იმინა ცუდი ამინდის ლინზაა. ორი ლინზა მოყვება ამას. კარგი ამინდის, ცუდი ამინდა. ცუდი ამინდის ლინზა იმინა მისწრება არის. ეხა ისე გამოანათა, ვაფშე ყველაფერს ხედა. ან შეიძლება მართლა მზემ გამოანათა, არ ვიცი. გამოანათა? ეტყობა ეგენი რეკავდნენ. მოვაროთ. აბა ვნახოთ რამდენად გვახსოვს რეალი. ვაფშე არაფერი არ ჩანს. აა შენი. ვაფშე არაფერს არ ხედავ. აბა. მოვედი ჩადმიდის. აა ვაფშე არაფერი არ ჩანს. ეხლაც უფრო დაბლა ჩავალთ, მით უფრო ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ დაიწყება ქვიანი მონაკვეთები. დიდი ალბათობით. უჰუ! ყველაზე სახიფათო მონაკვეთი ეს არის აქ, რა საზვავე და საქვავე და ყველაფერი აქაა ჩათვალე. Okay, let's do it. წავედით. ხუიეთ, ერთი გაყინულია ეს ფერთი. ბიჭო, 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 ბიჭო. საშინელება, საშინელება. ალიშე. და მანქანაში პირდაპირ. აქ რა ხდება? სტაიანკა უნდა მოგვეხოდო. არც ჩამოვედით, ახლა მანქანა უნდა მივიდეთ ფეხით. გასწორა, კი, მიუხედავთ იმისა, რომ ამინდმა ძალიან არ გვიჯიგრა, საერთოდ შემიძლია ვთქვა, მაინც გასწორა, თოვლის კონდიცია შესანიშნავი იყო. საზოგადო მონაკვეთები წყნარად გამოვიარეთ და მაინც. დაორჯობა, სალამი. დაორჯობა. როგორც ნახეთ ალბათ უკვე თქვენითაც, მარა შევაჯამოთ, მოდი. ძალიან კაი გასვლა გამოგვივიდა, მიუხედავად იმისა. მიუხედავად იმისა, რომ ამით გაგვიფუჭდა, თუმცა სიარულის დროს კარგი იყო, არამედ გაფუჭდა. ძალიან სასიამოვნო სრიალი გამოვიდა, იმიტომ რომ თოვლის კონდიციები იყო კარგი. კარგი ჯგუფი შევიკარით სხვათა შორის, იმიტომ რომ თითქმის ყველა აბსოლუტურად გამოცდილი გიდი იყო და პირადად მე თავს მათთან ერთად ძალიან ისე დაცულად გრძნობდი და სხვათა შორის თქვენც იგივეს გირჩევთ, როგორც წინაზე გითხარით უკვე, აუცილებლად სკიტურზე თუ წამოხვალთ, აუცილებლად, ანუ გარდა უსაფრთხოების ნივთისა, უეჭველი უნდა ყავდეთ ჯგუფში ისეთი ადამიანი, ვინც გამოცდილია ამ გამხრით. თუ იგი იქნება გიდი, ცლად უკეთესი. მე ჩემი მხრიდან ყველანაირად შევეცდები, რომ დაგაკავშიროთ ეგეთ ადამიანთან, თუ თქვენ მოგინდებათ სიტყვაზე სკიტურზე, მარტივ სკიტურზე გასვლა. ასევე მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, ძველი ვლოგებიდან უკვე გეცოდინებათ ჩემი თხოვნები. Facebook-ი და like-ოს და Instagram-ი. აბა თქვენიც იცით.